Aeroportabis გაერთიანებისა და საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტს შორის დღეს ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. Documents ხელი საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორმა თამარ არჩუაძემ და საავიაციო უნივერსიტეტის რექტორმა სერგო ტეფნაძემ მოაწერეს. Მემორანდუმის თანახმად დამამთავრებელი კურსის სტუდენტები სტაჟირებას საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ცენტრალურ ოფისში, ასევე კომპანიის მიერ ოპერირებად აეროპორტებში ქუთაისში, მესტიასა და ამბროლაურში გაივლიან. Მიზანი სტუდენტებისთვის აეროპორტში საქმიანობის სპეციფიკის გაცნობაა. Ჩემთვის ეს ფაქტი არის განსაკუთრებული. Ამბობდნენ, იმიტომ რომ მეც თავად გახლავართ ამ უნივერსიტეტის კურსდამთავრებული. Სტუდენტებს ექნება საშუალება გაიარონ საწარმოო პრაქტიკა. Ისინი პრაქტიკულად გაეცნობიან აეროპორტის საქმიანობას, ლაივ რეჟიმში ნახავენ თუ როგორ მუშაობს აეროპორტი, ის სპეციფიკა, რაც ახასიათებს საერთაშორისო და ადგილობრივი აეროპორტის მუშაობას და ასევე კარგად გაეცნობიან თანამშრომლებს, რომელთანაც ერთადაც მათ მოუწევთ მომავალში საქმიანობა. This is category სტუდენტების, რომლებიც არიან მეოთხე კურსზე და დარჩენილი აქვს 9 წელი უნივერსიტეტის დამთავრებამდე. სხვადასხვა მიმართულების, ეს იქნება ბიზნესის ადმინისტრირება, საფინანსო ფაკულტეტი, საინჟინრო ფაკულტეტი, სტუდენტები, რომლებიც ჩვენი ქვეყნის სხვადასხვა აეროპორტებში გაივლიან. Stagiaires, და ამ stagiaires შედეგად ბევრი ალბათ დასაქმდება სხვადასხვა აეროპორტებში და საბოლოო ჯამში ეს იქნება დამოგვირგვინებელი პროცესი იმისა, რომ სტუდენტები გავიდნენ სადიპლომო პროექტის დასვლაზე.